გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, რადიო მსმენელებო, მოგესალმებით მედია კავშირის სტუდია ნომერ 8-დან. 1 საათის განმავლობაში თითქმის პირდაპირ ეთერში ვიქნებით მე, ირაკლი კობრავა და გიორგი კარტოზია. თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში, მოგვახსენოთ თქვენი ყოფა, როგორი შეხედულება გაქვთ დღევანდელ პოლიტიკურ, სოციალურ, ეკონომიკურ საკითხებზე, შეგიძლიათ თქვენი აზრი და ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენი აზრი დაკავშირებული ყველა საჭიროებო საკითხებთან. შეგვიძლიათ პოლემიკაშიც შევიდეთ ერთმანეთთან და რა ვიცი, ვისაუბროთ. იმიტომ რომ ქვეყანაში ჩვენს სამშობლოში დღეს არ არსებობს სფერო, სადაც არ იყოს პრობლემები, არ იყოს სიდუხჭირე, არ იყოს გაჭირვება. ამას ძალიან დიდი ძალისხმევა უნდა და დიდი პატრიოტიზმი, რომ ეს ყველაფერი დაალაგო და ამისთვის იშრომო დღე-დაღამე და არა ისე რომ რაღაცა გაყო საზოგადოება, გათიშო საზოგადოება და შემდეგ ამაზე დღე-დაღამე ილაყბო და არაფერი არაკეთო გარდა იმისა, რომ უბრალოდ ჰაერი შეარყიო და შეაზანზარო და ეს ყველაფერი დადგმული სცენარები, რომ ხალხმა დაინახოს, ვითო რაღაცა წინააღმდეგობაში არიან, ვითო ეს ნაცები და ქოცები და ამ დროს არავითარი წინააღმდეგობა არ აქვთ, უბრალოდ ერთს უნდა რომ ჩაანაცვლოს მეორე ხელისუფლებით, სისტემა რჩება, სისტემა ვერ ასწორებს მდგომარეობას ქვეყანაში და ესე დინებას მივყვებით და არაფერი არ კეთდება სასიკეთო. ამისთვის ჩვენ გვინდა რომ ჩვენ იმიტომ საუბრობთ და იმიტომ გელაპარაკებით თქვენ, რომ გვინდა რომ საზოგადოება ცოტა გამოფხიზდეს, ცოტა აზზე მოვიდეს და დაფიქრდეს ყველა ქმედებაზე. ეს განსაკუთრებით ეხება არჩევნებს, რომელიც ეხლაც ახლოვდება რამდენიმე თვეში. საჭიროა დაფიქრება და არა ის რომ რაღაცა ერთჯერადი ფულის აღება და შემდეგ ხმის მიცემა და მე სინანული რომ რატომ მივეცი ხმა. ამიტომ სწორი გადაწყვეტილებების მიღება და თუ თქვენ ამას სწორად გააკეთებთ, ნახავთ რომ შედეგიც ნორმალური დადგება და შეიძლება ის საშუალებაც მოგვეცეს, რომ ჩვენ უბრალო ხალხს საშუალება მოგვეცეს, რომ ჩავერთოთ ქვეყნის ცხოვრებაში. ჩვენი აზრი, ჩვენი მოსაზრება, ჩვენი გაჭირვება, ჩვენი დალხინება გაიზიაროს ჩვენს მიერ არჩეულმა, ჩვენს ხელფასზე, ჩვენს მიერ შეტანილ ფულზე, ბიუჯეტიდან ცხოვრება აიწყონ და ჩვენ არაფერი არ ვიყოთ, ესე არ შეიძლება. აუცილებელია საზოგადოების ჩართულება, ამისთვის საზოგადოებამ უნდა გამოხატოს თავისი მზაობა და თავისი გადაწყვეტილება, რომ მას სურს, რომ ქვეყნის შენებაში და მომავალში მისი აზრიც და მისი ქმედებაც იყოს ჩართული. რადიო მსმენელებისთვის ტელეფონის ნომერს გავიმეორებ 557-88-55-88. ეხლა ორი სიტყვით ვთქვათ, რა ხდება მსოფლიოში, რომელიც პირდაპირ თუ არა ირიბად მაინც ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ყოფიერებასაც ეხება. შეიძლება საქართველოს არც ჩანდეს რუკაზე და არც გამჩნევდნენ, მაგრამ ხო ხედავთ როგორ გააფთრებული ებრძვიან თელს მსოფლიოში მართლმადიდებლობას. შეხედეთ რატო არის რუსეთზე ესეთი ზეწოლა, რატოა სერბეთზე, რატოა საქართველოზე, რატოა იმაზე რა ქვია ლუკაშენკოს ქვეყანას, ბელორუსზე, იქ სადაც მართლმადიდებლობა ყველგან მიდის ბულინგი და ზეწოლა და ისე რომ უნდათ რომ ეს გათიშულობა მოხდეს, ეკლესიაში დამყარდეს რაღაც ვაკხანალია და ხალხმა რწმენა დაკარგოს. ამისთვის მიდის მთელი ბრძოლები. ზარია გისმენთ? ალო. გისმენთ? მე მრეწავი ბავშვი. ხუთი. დიახ. იქ მოხდა. იგი ძაში ასაკტე.
აბა გისმით. მე დიდი ხნის ვარ 84 წლის ქალბატონი ვარ. ერთმა დიდხანს გაცოცხლოთ და გაცხოვოთ. არა, არ ვიდა სიცოცხლე რო ყურება უბედურობას რომ ერთმანეთს ვერ იტანეთ სახი. რა დავაშავეთ? ამდენი ობედი გადავიტარე. ყველა ერთად ვიყავი. ჩვენ მაგალითად ცხოვრობდით ისე წახში, სადაც გერმანელები აშენებდნენ უნივერსიტეტის რაღაც შენობას. და ჩვენ ისეთი კარგი ბიჭები იყვნენ, მათარებით მოდიოდნენ და ჩვენ რა ქონდა და უსხამდით ამ მათარებში საჭმელს და მოვიჩვიეთ ეს ბიჭები ძალიან. მთელი მეზობლები. მე ცხოვრობდი მაშინ უნივერსიტეტის ქუჩა იყო 22 ნომერი, ეხლა ჭავჭავაძეა. ჭავჭავაძე. ისიც რა არის, მე ამ ხალხის მიყვის. ასე რატო შეიძულა ჩვენ ხალხმა ერთმანეთი? რა დავაშავეთ ბატონო? ვისი ქუჩაში ხვალ გავალ ყველა. ჩვენ ვიცით 60 წელია ვიმუშავე და მას 45 ლარი პენსია გაჩერებული ვარ. მე თავის ხარეზე ვარ, იმიტომ რომ რაღაცა სიკეთეს აკეთებენ, რაღაცას აკეთებენ. მე ვიღები არ მომწონს, მაგრამ როდის იყო ჩვენ თავობას ვებრძოდით, არა? რაღაცის იმედი გვაქვს. მე ამ ხალხის ვიკვისი, წინ მე რა დამჩენია სიცოცხლე, მე ვიდა ახალგაზრდები იყვნენ კარგად. ვიგამოდით იქ ახალგაზრდობა, აზადი არის ინსტიტუტებში, არაფერს არ აკეთებენ. და რა უნდა თვითონ არიცია დააგრიესენი ჩვენი სასაყვანებელი რუსთაველი. ვიზებოდით ამ რუსთაველზე დავდიოდით. მე არ ვიცი ვინ არის მომხრება უნდედურების. მე ველოდები, აი სანამდე ცოცხალია რომ რამე უკეთესობა იქნება. გასაგებია ქალბატონო, მადლობა ზარისთვის. იცით ერთს გეტყვით რა, ეხლა ესეც არ შეიძლება რომ იმ ახალგაზრდას ვინმე მოусმინა, ეხლა მე არ გეუბნებით რომ 100%-იანი იქ ახალგაზრდები ყველა დალაგებულია, მაგრამ ხო არის ისინი ვისაც რაღაც პროგრესი უნდა, რაღაცას ხედავს რომ ეს არა ვინმე დაელაპარაკა, გამოდიან და ეს პედერასტები, ეს ავანტყოფები, ესეთი ლანძღვა ახალგაზრდობის ისინი ხო ხვალ ჩვენ უნდა ჩაგვანაცვლონ ხელისუფლებაშიც მოვიდნენ, იყვნენ საქართველოში. აბა სწორია ეს დამოკიდებულება რომ გენოფონდი აღარ აგვაქვს. გაიკრიფა ახალგაზრდობა. ბავშვები ფიქრობენ როგორმე სკოლა დაამთავრონ, მე რაღაც ინსტიტუტში ისწავლონ ენა, კომპიუტერი და გაიქცენ საქართველოდან. ეს არის ქვეყანა? ამას ქვია აღარ არის. აგერ ნახეთ რა ხდება ახლა არავის წინააღმდეგი არა ვარ, მაგრამ ჩადით აჭარაში რა ხდება. ჩადით რუსთავში გადით სააკაძის მოედანზე გაიარეთ. ხო და აი ეს არის, აბა რას მიკეთეს ეს მთავრობა რომ იქიდან 6 მილიარდი უნდა წამოვიღო ახლა არაბებიდან და არაბები ჩამოვასახლო და ბარემ გითხრა გაწყდით ქართველები და ჩვენ ვიქნებით და ეს არაბები და თურქები და ინდოელები და პაკისტანელები. არ შეიძლება ესეთი დამოკიდებულება. ეს ყველაფერი არის ისევ და ისევ ჩვენი ბრალი, ჩვენი ხალხის ბრალია. ხო, საზოგადოების ბრალია ეს ყველაფერი, აი ეს სიტუაციაც, აი ქალბატონმა წანა რაღაც 450 ლარი მაქვს პენსია. ესეც მათი ბრალია, ხო? არ ვითხოვთ. არ ვითხოვთ, ეს არის ყველაზე ცუდი. როცა შენ დღეს მელაპარაკები და მთავრობას აგინებ და 6 თვის წინ, 7 თვის წინ არჩევნებზე რომ მიხვედი და 51 შემოხაზე. შემოგეხაზა ის ნაციონალებს ვინც გინდა შემოგეხაზა, ხო? აი შემოგეხაზა. დღეს გამოდიხარ და ჩვენ გვეუბნებით რომ ესეა და შედეგზე აქვს ორიენტაცია. მიზეს არავინ არ ამბობს, რატომ ის სახმა ზარია გისმენთ? გისმენთ? გამარჯობა. საიდან დავით ბატონო? საიდან დავით კაცმა აღარ იქია. თავიდან. მაგრამ ძალიან შორს აგვიყვანს. თავები ისეა დამარხული რომ მაგის ძებნა ამიტომ პანტის გახსნა ძალიან ძნელია. თქვენ აღიარეთ რომ ახალგაზრდებიო რომ იქ განანო და იქ მართლაც ბევრი კაი ახალგაზრდა, ბევრი განათლებულია, მაგრამ ბევრი ისეთია რომ მართლაც აღიარეთ.
იცით რა არის ბაბატეთ უცებ ჩაგეჭრებით ის ხო ქართულ ოჯახებში იზრდებიან ეს ბავშვები იქიდან მოდიან ქართულ ინსტიტუტებში თუ სკოლებში სწავლობენ და ესე იგი იმ ბავშვების ბრალი ეხლა ბავშვი რო სადღაც ჯუნგლებში იზრდება და ის რო გამოვიდეს იმას ხო არ ეცოდინება რა ხდება მე ისმო საიტი ხალხო კი ბატონო გეტახმები მაგრამ საქმე რასია ისი თავი დინარე საიდან ყოლდება სათავე კი ბატონო რა თქმა უნდა სათავიდან აი მაგაც ჩაგეჭრებით ერთი ბატონო ჩემო იმ თავს ვინ ირჩევს ჩვენ დემოკრატიულობანას ხო ვთამაშობთ ხმას ხო აძლევენ ნუ როგორ შეიძლება ახლა მილიონი ხმიდან 500,000 ხო აიღო მაინც მინდა რომ ჩემი არტი სხვა და მე რეკენ კი ბატონო არა უბრალოდ მე რო არ გამომჩეს რო კი ბატონო კარგი ის რაცია ისი აი სააკაშვილის ბანდა რომელმაც უჩქედი თაობა მოიყვანა და ის ბავშვები რომლებიც დაარყონეს აი იმაზია ლაპარაკი ბავშვების ბრალი კი არა სისტემის ბრალი იყო რა თქმა უნდა მაპატიეთ მე ერთ ატესტებულებაში მუშაობდა რომ შემოუწოდენ ლექტორები კოდენზე ვიყავით გასწრებით შიშით რექტორი მოდიოდა რექტორის უმადგინე მოდიოდა პროფესორი მოდიოდა აკადემიკოსი მოდიოდა ეხლა რა ჩინის არ უნდა გქონდეს რა მედალის არ უნდა გქონდეს ბავშვი გიყურეთ როგორც აი მის თანატო არ ფიქრობ რომ ემზადები კაციო შეხვიდე ლექციაზე და მომზადებული მიხვიდე რომ თორმე აი ისე განზადდეს ეს თაობა ძალიან ძნელია ეხლა რომ ეს თაობა როგორმე რა ვიცი გამოკეთდეს მე არ მგონია და მე ვისურვებდი რომ ეს იყოს ნორმალური აქცენტები ნორმალური საზოგადოება ნორმალური სახელმწიფო ნორმალური სასამართლო მაგრამ ამის გარკვევაც რაცნეს დამისის გარედან რაცნეს დამისის სიგნიდან აბა ხო დაბუღება უნდა უნოსავი და ალბათ დაწნადება დამშვიდება მსოფლიო და თქვენ რაღაცა გეცხოვება წარმატებას მადლობთ დაუნდება 20 წელია იცით რა არის მე მაგალითად აი ახალგაზრდამ შეიძლება არ იცოდეს რაღაცა ფილოსოფია კონფუცი ან რა ვიცი მათემატიკა ის მაგრამ ის რომ აი ავტობუსში როზის და ქალბატონი რო ამოვა მოხუცი რო ამოვა და ის არ ადგება იმისგან კაციც არ დადგება იმას ეგრევე ჯვარი უნდა დაუსვა იმისგან არაფერი არ გამოვა ის იქნება ნაძირალა ცხოვრებაში ეგოისტი და არაკაცი მაგრამ გაზრდა ყველა ასაკში შეიძლება სწავლა სიბერემდია და სიკვდილამდია და აღზრდით ვერ აღზრდით ამიტომ საჭირო რომ სკოლებში დედაენა ეხლაში აქვს თალოცულობა მოიფიქრეს რომ მოდი დედაენა ეხლა დავნერგოთ 30 წელია თაობები გაიზარდა დედაენის გარეშე საერთოდ განათლება პატრიოტიზმი რაღაცა არაფერი ახალგაზრდებს არ ასწავლეს და ეხლა თვითონ ბავშვი ყოველთვის ცუღლუტია და ყოველთვის ცდილობს რომ განერიდოს რაღაცას და ესაო კომუნისტებს როზგით ასწავლიდნენ თუ ასწავლიდნენ საქართველოს იყოს ბაო პირველი ქვეყანა იყო სოფლიოში შეიძლება ითქვას რომ განათლებით და რუსეთი სტალინმა ესე გააკეთა რომ ყველაზე კითხვადი და ყველაზე განათლებული ერად ითვლებოდა აი ესენი თუ არ გაკეთდა ესე არ იქნება ამა თავისუფლება როგორ ესმით იცი გათავხედებული გარყვნილები ყველაფერი ბიჭო ცხოველი რო ცხოველია კატა მაპატიე და რო გადის კუჩი რო გადის იმას მალავს და ეგერ კაცი გამოვიდა სცენაზე მაპატიე და დააფსა დროშას აი ესეთი აღზრდა ეს ამათ ეს თავისუფლება გონიათ ესო შეურაცხყოფა თვითონ მისი პიროვნების და მისი ადამიანობის ამას ვერ გრძნობს ის მართლა ჯუნგლებშია და ეს ავანტყოფია ესეთი ამათ უნდა გავარიდოთ ახალგაზრდობა და ახალგაზრდობას უნდა ვასწავლოთ რაღაცა თორე ასე არ იქნება თავისით ვერ ისწავლიან ახლა ერთეულები შეიძლება გენიოსები არიან მაგრამ ძირითადად უნდა ძირითადი მასა ის არის ოჯახში, საზოგადოებაში, სკოლაში, ინსტიტუტში აღზრდა უნდა იყოს, ცოტა რიდიც და შიშიც უნდა იყოს. დღეს მასწავლებელი აი ხა სწორედ ხო აი პედაგოგებზე რო საუბრობდა პატრიოტიზმი რო მასწავლებლებს მოხსნია სამსახურიდან. და იმას თავხედობის უკვე საზღვარი არა აქვს ბავშვებს და ესე არაფერი არ ისწავლება ესე.
კარგი, მადლობა ზარისთვის, რომ გაწუხებთ ეს პრობლემები, ძალიან კარგია, იმიტომ რომ თუ არ ვიზრუნეთ მომავალ თაობაზე და ყველა ჩვენთანმა არ ჩავდეთ და მარტო გინება ლანძღვით მოვიხსენიოთ ახალგაზრდები, ამითი არ გაკეთილშობილდება საზოგადოება და ვერც მოვიმკით სიკეთეს რა პრინციპში და ამიტომ ჯობია რომ დავიხარჯოთ და ვასწავლოთ და რაღაცა შეგნებულ გზაზე დავაყენოთ და ამისთვის გაისარჯოს ხელისუფლებაც და საზოგადოებაც. ზარია გისმით. მისაუბრეთ. გამარჯობათ. ღმერთმა გაგიმარჯვოთ. გამარჯობათ. ძალიან გაცხედი ვარ. ბატონო? ამ ჯავრობის რაბახისმეს არაფერ ჩალაკეთებ. სიგარები უნდა. დავაკ სიგარები აიკლო ჩერიანო. რაში გამოიხარ? მადლობა ზარისთვის გვესმის. მაგი კი არა ინტერეს რაღაცა ვიდექი გაჩერებასთან რაღაც ველოდებოდი და ეს კონტროლერები იყვნენ და ბავშვი ჩამოვიდა და აჯარიმებენ და მივედი და ვკითხე რამდენი წლის ახალმეთ შვილი 16 წლის მეგონები 16 წლის ბავშვი ხო სკოლის მოსწავლეა რატო აჯარიმებთ მე დებულება გვაქვს 16 წლის ბავშვი დავაჯარიმოთ და კარგი და ამბავს არა აქვს შემოსავალი რა თქმა უნდა მშობლებმა გადაიხადონო ბიჭო თქვენ ვირიშვილებო რა გაგიჭირდათ ამისთანა მილიონებს იღებთ თქვენი 16 წლის ბავშვის დაჯარიმება გაგიგია კაცო ამერიკაში 21 წლამდე ითვლება განვითარებულ ქვეყანაში არასრულწლოვანად და სკოლის მოსწავლეს როგორ რა გაგიჭირდათ ამისთანა რა ვერ გაძეხით როგორ შეიძლება ესეთი რამე მე არ გამიგია მე არ ვიძახი ფასებზე რომ პამიდორი 15 ლარი და ბალი 25 ლარი თქვენ დალოცულობა ესე როგორ ატყუებთ ხალხს აქ როგორი უბრალო რაღაცა ხდება ხო თელი ეხლა საქართველოს მოსახლეობა თითქმის ზარია და შემდეგ გავაგზავნოთ არ გალოდინებთ გისმენთ ისაუბრეთ აი თიშა ისაუბრეთ უყურე როგორ არ ჩვენ ხო იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანა ვართ 70-80% იმპორტირებული საქონელია. დოლარი გააიაფეს, ამ დოლარს ყიდულობენ. დოლარი შემოაქვთ საქონელი და 5 მაგ ფასში ყიდიან მერე. ანუ ვიღაცა წასულია საზოგადოებრივ ოფს ღურეს და მონურად მუშაობს და აგზავნის აქ ფულზე ოჯახი შიმშილით არ მოუკვდეს და ეს ნაძირალები ბიჭო, ეს ბანკირები ვინ არიან ეს თან როგორ აქვს გაყოფილი არავინ საბანკო სისტემაზე არც ნაცები არც კოცები არ ლაპარაკობენ ჩამოდის სოფლიო ბანკი და აუ საქართველოში ნახე როგორ კარგათა ყველაფერი აწყობილი იმიტომ რომ 200 და 500 და 1000 მილიონებს შოულობენ ყველა წელიწადში და ის ფული ნახევარი საზღვარგარეთ მიაქვს ბანკის მოწილეებს და ადამიანებს აფელი როგორ შეიძლება ეხლა დოლარი ამ ინფლაციაში ღირდეს 2 და 2 და 7 ყველა ვარიანტი ყველაზე მინიმუმ 5-6 ლარი მაინც უნდა ღირდეს დოლარი ხელოვნურად კეთება და ხელოვნური ვიმკით ამას იმკის ჩვეულებრივი მოსახლეობა აი პროდუქტების ფასებზე ეკონომიკური ჩვეულებრივი ჭეშმარიტებაა ხო ირაკლი მინდოდა ასევე გარკვეულწილად საერთაშორისო საკითხებთან დაკავშირებითაც პატარაზე რომ გვესაუბრა და აი 3-4 დღის წინ მომხდარა ეს ჩემთვის ძალიან ტრაგიკულ ამბავზე როცა თითქმის გადაწყვეტილი ვარიანტი რომ სამშვიდობო ხელშეკრულება უნდა დაიდოს და რაღაცა და თელი ამბები და გამოჩნდნენ ძალები რომლებმაც ესეთი შეტევა მასიური შეტევა მეიტანეს რუსეთზე და ძალიან დიდი ზარალი მიაყენეს რუსეთის ფედერაციას აი ამ აქტმა ჩემის აზრით კიდევ უფრო გადაწია შვიდობის პერსპექტივა და ამან დაგვანახა რომ ტრამპი ვერ არის თავის ესე თქვა ადგილას ვერ დგას და აი ეს ილუზიები რომელიც მას ჰქონდა ჯერ კიდე სანამ აირჩევდნენ წყალში ჩაიყარა რა ყველაფერი და ეს არის შემოუშვათ და მე
გისმენთ რო გამარჯობა. გაგიმარჯოთ ქალბატონო. ბატონებო, ჩვენ მერი არ აყავს, ჩვენ ყავს ჯარიმადე. არა კალაზე, არა ჯარიმადე. ამიტომ შეიძლება 8 წელს ხალხის ჯარიმადე. ცოტა მოსურვით რა. თქვენ მინდა გითხოთ. ვალი რომელიც იღებს ჩვენი ქვეყანა. ამდენი ვალი რო გვაქვს. თქვენ რაიმე სარგებელი ნახეთ იმ ვალისგან და თქვენ კაცო სასახლე ავაშენი ამას წინათ. რა სარგებელი უნდა ნახოთ ქალბატონო? მე რატო უნდა გადავიხადო? მოიპარა სააკაშვილმა და მისმა დედამ ამდენი მილიონი. სამართლიანობის აღდგენას ვიძახით. და მე უნდა გადავიხადო იმათი წაღებული. ძალიან ვთხოვთ, ეს იქნებ ხალხს ჩააგონოთ, იქნებ დასვათ ეს საკითხი. აი ქალბატონო, თქვენ ხო გაიგეთ. ჩვენს ეხლა ყბა კი არ გვაქვს გამომული რომ ლაპარაკობ. ჩვენი საუბრები უნდა მივიდეს ადამიანებთან რომ მიხვდნენ რომ ის კი არა ერთ ყურში შეუშვა, მეორეში გამოუშვა. ამითი უნდა მიხვიდე იქ საარჩევნო ყუთთან ეხლა იარაღს ხوار ავიღებთ და ხوار დახვრიტავ ამ ხალხს. ესენი სანაგვეზე უნდა გაუშვათ იმითი რომ არ ავირჩიოთ და რა ვქნა ახლა ირჩევენ და სანაგვეზე წავლენ მილიონებით და მილიარდებით როგორ არა როგორ წავლენ თუ არა ირჩევ აგერ ბაიდენსაც უნდა და მაგრამ აირჩიეს აგერ ტრამპი და მოვიდა რა და მე რა აგერ პოლონეთშიც აირჩიეს პრეზიდენტი კონსერვატორი იქაც ეს ხდება არ არის მართლა რაღაცა მე ვფიქრობ რომ ხალხს უნდა დაუსვათ კითხვა რა მიიღეს ამ ვალებიდან თავრობას რომ უნდოდეს მაპატიეთ რა იქნებ მათქმევინოთ შემოიტანდა აზიის ბანკიდან ცესხს დაუშვათ და ჩვენთვისაც ბანკებში და ნაკლები პროცენტი გვექნებოდა ხო შექმნიდა რატო არ აკეთებენ და მეორეც ეხლა პრემიერ-მინისტრმა ბრძანა რომ 2028 წელს 3500 ლარი იქნება ხელფასი ეს იცით რის ხარჯზე ეს დიდი მაფია ისევ ყოველ 2-3 წელიწადში იმატებენ თვითონ 100%-ით და 200-ით მოიმატებენ კიდე და საშუალო ხელფასი გახდება მაღალი თორე იმათი ჩვენი მინიმუმი და მინიმალური პენსია და გახდება საშუალო 3500 და ისინი დაიმატებენ ზუნარიანობა იგივე იქნება რაც დღესაა ქალბატონო რა იქნება ხო და ამაზე გვაქვს საუბარი დავარდნილი იქნება მაგაზე გვაქვს საუბარი მათემატიკურს გამოიყვანენ და გამოა 3500 საშუალო ხელფასი და მინიმალური გვექნება ჩვენ პენსია საშინელი და იმათ იქნებათ მაქსიმალური ალბათ 100000 ბატონო დღესაც მასია შედარებით ესია ეს ატყუებენ ხალხს და რა ვქნა ტყუდება ეთყობა ხალხი იმიტომ რომ აი კიდევ ყველა გადაცემაში გვაქვს საუბარი ამ თემაზე და ხმა მან რა ქვია კოცებმა 400000-მა ხომისცა ხმა აი ნაღდად ესე იგი არ არის ხალხი, ესე იგი ყვაყოფილია და რა ვიცი, თუ სადომაზოხიზმითაა დაკავებული და საკუთარი მე არ ვიცი, რაღაცა მე არ გააჩნია, რაღაცა პრეტენზია არ გააჩნია. ეხლა რამოდენიმე თვეშია კიდე არჩევნები, ხო და აი კიდევ ნახავთ შედეგს. იგივე იქნება რა. აი დღეს ხო შეიძლება საუბარი რაღაცა აი იგივე შედეგი იქნება რა მე დარწმუნებული ვარ ამაში რომ იგივე შედეგი იქნება და მე არ მინდა ხალ ნიჰილიზმში წავიდეთ მაგრამ იცით რა არის ახლა ის ახალგაზრდობა ზოგი რო აგინებს ხო გახდება 18 წლის ისიც ხო ხმას მისცემს იმანაც ხო უნდა გზაკვალი გაიკვლიოს სად წავიდეს როგორ წავიდეს ესე არ შეიძლება დამოკიდებულება აღზრდა საზოგადოება უნდა აღზარდოს გისმენთ იცით რატო არ და ქალბატონო ძალიან ცუდად ის ცოტა ხო ეხლა შენ საერთაშორისო თემაზე ვისაუბროთო ის მითი რომ ტრამპი მოვა და აშენდება და შვიდობა დამყარდება და მტრედებს ააფრენენ ეს მითი დაინგრა დაინგრა თავშიც ვიცოდით საუბრობთ თუ არ შეიძლება აღარ არის ის დრო როდესაც მაგალითად სტალინმა დაალაგა ქვეყნები და უთხრა თქვენ იქით ჩამოაფარა ფარდა და თქვენ იქით ჩვენ აქ
აღარ არის ის დრო უკვე დღეს ეხლა ნადირობა მიდის ენერგო რესურსებზე ნადირობა მიდის ქაღალდზე რომელზეც აწერია ჩვენ გვწამს ღმერთი ამაზე მიდის ყველაფერი მიდის აქამდე იქამდეც მივიდა დღეს ტრამპის ადმინისტრაცია რომ სირიაში ნომერ პირველ ტერორისტს დაუმეგობრდა და ჩააკითხეს და აბა შენიცი რას უპირებენ რა ვიცი ისრაელი გადარეულია მაგითი რომ ამხელა მტერი დაუდგა იქა ნომერ პირველი მტერი ებრაელი ხალხის და რა ვიცი მოუხსნა ყველა ემბარგო და განთავისუფლა და არიქა ცაში აიყვანეს არ ვიცი რისთვის კეთდება ეგა და რა გადაწყვეტილება აქვს და რისთვისა მომავალში ან ამერიკისთვის რისთვისა ბაშარი კი იყო თავისთვის ამერიკა ახლა ამერიკის თუ გავიხსენოთ ამერიკის პოლიტიკა მას ყოველთვის რაღაცა ესეთი იგივე თალებებთან მიმართება შეიძლება ირანი აიღე ბიჭო ირანის შახი უკვე ბაბოჩკი დადიოდა და რაღაცა და აიღეს იმიტომ რომ მოითხოვა რომ ერთი მანეთი მაინც დაგვიტოვე კაცო რომ მიგაქ ეგ ბენზინიო $1 ჩემთან დარჩესო აიღეს გადაატრიალეს ამიიღეს იგივე ავღანეთი თალებები ეს საერთოდ რა უქნეს ერახს დაბუგეს და გაძარცვეს რაც კი ნაშონი ქონდა ყველაფერი წაიღეს და არ ვიცი ესე ორმაგი სტანდარტი დღეს აიღე ხლა მშვიდობაზე საუბრობენ ბიჭო ამ გერმანელებს კიდე რა ჭირთ ამისთანად ჯერ 30 წლიანი ომი მერე პირველი მსოფლიო ომი მეორე მსოფლიო ომი და ეხლა აგერ ბალტიისპირეთიდან უჩხიკინებენ რუსეთს ხო ნუ ეს ხო პირდაპირ ისა გაღიზიანება რა რუსეთის გაღიზიანება როგორ შეიძლება ისინი თლა დალაგებულები არ არიან და რატო აკეთებენ ამას არ ვიცი ჯო იყო გაიხსენე პროვოკაციები ეს გავდა და გესტაპო შემდეგ გაყოვეს გერმანია და შტაზი ყავდა აღმოსავლეთ გერმანიას თვითონ გერმანელებს ხოცავდნენ უკვე ეს ეთყობა სისხლში აქვთ არ ვიცი როგორ არის ესა აგერ აკრძალული ქონდათ მილიტარიზაცია ეხლა დაიწყეს ჯარების გადასროლა ბალტიისპირეთში და ფინეთში და ნორვეგიაში და რა ვიცი ბაზებს აშენებენ და ქარხნები უნდა ავაშენოთ მე არ ვიცი ამ რატო აკეთებენ ორმაგ სტანდარტებს ეუბნებიან მშვიდობა გვინდა და ტაურუსებს გავუგზავნითო უკრაინელებს ხო აი ეს არის ყველაზე ცუდი და ეს კაცი როჩხუბობს და ეს თქვა დანაა ხელში და მშვიდობა გინდა დაამყრო მეორე პისტოლეტი რომ ისე ასეთი მშვიდობა ესეთი ორმაგი სტანდარტები გაგიგიათ ხალხო მე არ ვიცი მშვიდობა როგორ მყარდება ვიცი რომ უნდა ერთმანეთს მოელაპარაკონ რაღაცა ერთმა დათმოს მეორემ დათმოს და შერიგდნენ და იყოს ცხოვრება აი ესეთ შენ შეიარაღო ყოველდღე იარაღი მისცე და მოდი მშვიდობა არ გამოდის არა ესე არ გამოვა ბოლო ეხლა იქ ირანთან ურთია ირანი ცოტა სხვანაირი ქვეყანაა უკვე აღარა ის ქვეყანა შახის დროს რო იყო და დღეს ახლა ისრაელი მუქრებას დავბომბავ გავანადგურებ ირანს აგერ ჩინეთი დაპირისპირებულია ტაივანთან აგერ ინდოეთი პაკისტანთან არ ვიცი ისეთი დაძაბული ჯერ აზერბაიჯანს სომხეთის ამბავი არ დამთავრებულა აგერ გვერდითა 100 კილომეტრში არიან და ასეთ არეულ ქვეყანაში ერთი დამლაგებელი ხო უნდა გამოჩნდეს ვინც ახლა ტრამპი იბრძვის იმისთვის რომ ფული მიუვიდეს ამერიკაში წავიდეს თან ხო კი ბატონო უკრაინაში მშვიდობა იმიტომ მინდა რომ რესურსები წავიღო უკრაინიდანო აქ მშვიდობაზე საუბარი სხვანაირად ხდება კაცო როგორ ალაგებდა სტალინი კაცო როგორ აკეთებდა ყველაფერს რომ დალაგებულიყო ქვეყნები და მსოფლიოში მშვიდობა ყოფილიყო და ესე არ ხდება კაცო აგეთ ცენტრში ევროპის ცენტრში მიდის ხოცვა ჟლეტვა და თითქოს არაფერი არა იქიდან აგულიანებენ ამ მასხარა ყავთ იქა დაყენებული უკრაინაში გაწყვიტა ნახევარი უკრაინა ბიჭო კიევში წელწადში ერთხელ ვარ ჩავსულიყავი არასოდეს ერთხელ კი ორჯერ ისე მიყვარდა იქაურობა და დღეს რა ხდება განადგურეს მართლმადიდებლობა ბიჭო პირველი რაც დაეტაკდნენ მართლმადიდებლობას დაეტაკნებას შეტევები და სამწუხაროდ აი ისეთ კომბინაციას ქმნიან ესენი რომ სწორედ მართლმადიდებლური ქვეყნები უპირისპირდება ხო აი ესე გადადა ჯერ მუსულმანებს ვერაფერს ვერ უშვებიან
და უნდა რომ ერთმანეთს დააჯახონ. ახლა დიდი ანგარიში უნდათ რომ თურქეთ-რუსეთის ომი გააკეთონ. იჩალიჩას არ გამოვიდათ. ელჩი მოუკლეს, თვითფრინავი ჩამოუგდეს, მაგრამ არ წამოეგო. ელჩი მოუკლეს კაცო და არ წამოეგო რუსეთი. გისმენთ ზარია. გამარჯობათ. გამარჯობა. იცით რა არის პოლიტიკურია. კი ბატონო, მაგრამ მე მარტო ის მაინტერესებს გუშინ შემთხვევით საუბრის დროს ითქვა რომ თითქმის მილიონამდე ქართველი არის იტალიაში, მილიონი ქართველი არის რუსეთში, მილიონი ქართველი არის გერმანიაში, რაღაც დარჩა საქართველოში, ჯერ ერთი, მეორე მარტო ეკონომიკა წინ მიდის და ვისთვის მიდის ეს ეკონომიკა წინ თუ ჯერ დემოკრატიულზე არ ზრუნავს ეს ხალხი პირველ რიგში ამაზე რომ საქართველო რჩება უკართელებოდ ჯერ თეთრკანიანი რო გაიმლი 101 გხდება და ხვალ და ზედ ალბათ არაფერი არ ეშველება დემოგრაფიული ხალხში ჯერ მთავრობამ და მერე სხვა რამე მივდივართ წინ ეკონომიურად მივდივართ წინ რა ოხრათ უნდათ ეს ეკონომიკა ამ გზებს ამ პარკებს ამებზე ვის უკეთებენ ჯერ თუ დემოგრაფიული არა იწია არ უნდა ხალხს შვილის გაჩენა იმიტომ რომ საკვები ისეთი ძვირიღიც მისცენ ერთი წელი უფასოდ საჭმელი უფასოდ პამპერსი შობიარეს მისცენ ხელფასის შენარჩუნების ერთი წელი თუნდაც შემულება გააკეთონ რაღაცა რომ ხალხმა გააჩინოს გარდა ამისა მე წინადადება შემომაქვს როგორც ერთი მოქალაქ ეს ქართველ გულშემატ კი ვართ გეუბნებით შემოიღოს მამაკაცებს რომლებსაც შვილი საერთოდ არ აყავთ დიდი გადასახადი დაადონ ვისაც ერთი შვილი ყავს დაუკლონ ერთი მესამედი ორ ბავშვზე გადაახტემინონ და ვისაც სამი ყავს საერთოდ მოუხსნა გადასახადი და ისე ქალბატონო ისე რომ დავიწყოთ რომ სამსახური და სამუშაო ქონდეს ადამიანს თავიდან ეგ უფრო ჯობია უმუშევრობა რომ ცოტა მოაკლდა არა აბა საიდან უნდა გადაიხადოს მართალია დემოგრაფიულად თუ დაეხმარებიან მე თქვენი ხმა არ მესმის თუ დაეხმარებიან დემოგრაფიულად მშობიარეს ნამშობიარებელს უფასო მშობიარობა კბება ბავშვის საკვები 40-45 ვარიდის ბავშვის საკვები 5 დღე არ აყოფნის ბავშვს საჭმელი საიდან მოაქვს ეს საჭმელი დახმარება მისცენ საკვებით პამპერსის და ხელფასის შენარჩუნების რაც უნდა ეს ეკონომია წინ რომ იყავს კაცო გამრავლონ ინდოელები ინდუსები ირანელები რუსები რავითი გერმანელები ხო ამოწყვეტილად ერთად მადლობთ ქალბატონო არავის გაწყვეტა არ გვინდა მაგრამ დემოგრაფიულ კრიზისზე ჩვენ საუბრობთ და იცით რა არის გადასახადები მაშინ იხდება როდესაც სამსახური და რაღაც დასაქმებული ამ ბიზნესი ან რაღაცა არ არის ამის საშუალება მაგას ვიძახით ახალგაზრდები არიან დამაცადინებული სკოლა დაამთავრონ შემდეგ რაღაცა უმაღლესი სადაც ისწავლიან თუ მართლა კარგად სწავლობენ ისედაც მიყავთ გაცვლითი პროგრამებია და მე რჩებიან და თუ არადა რომ ენა იცოდნენ რაღაცა და წავიდნენ და იქ სამუშაოდ რაღაცა იშოვონ და პირადი ცხოვრება აიწყონ ამაზეა აწყობილი თელი ქვეყანა და მაგ ბატონობის ნამაზგეთხრა რომ ჩვენ ამდენი სამუშაო ადგილი არა გვაქვს და წადით და იმუშავეთ საბადოებთან მართალია და ეს არის ყველაზე დიდი ტკივილი და არა მარტო ჩვენთვის სადღაც 35-40 წლისათვის ქართველები ვიქნებით 25-27%. უმცირესობაში აღმოჩნდებით. კი ბატონო ეს ჩვენი არ არის, ეს გაეროს მიერ არის დადგენილი და ნელ კლებადი მილიონია იტალიაში მილიონია გასული აი მართლა სასაულია არა ნუ ახლა მილიონამდე რუსეთში ნამდვილად არის მილიონამდე რუსეთში ამერიკაში და თელეორიაში ნუ საერთოდ მე ვფიქრობ რაღაც 2 მილიონამდე ადამიანი გასულია მეტია გასული ეს უდიდესი პრობლემაა ახლა და ამ ეს პრობლემა უნდა მოაგვაროს სახელმწიფო სწორს ბრძანები და ქალბატონი სოციალური დახმარებები უნდა იყოს თითო რუსი პარლამენტარებს ამდენია ხელფასი 16000 გაუხდა. ხო, მე კიდე ხო ეხმარებია. მაგათ ბიზნესი არ არსებობს, აქა ბარიგები და
მომხვეჭელები არავითარ ბიზნესი არ არის საქართველოში. აი თუ გახსოვს ირაკლი რა ხელა აჟიოტაჟი იყო ატეხილი და რა დიდი ენთუზიაზმი იყო მესამე ბავშვის ნათლობაზე პატრიარქო ეს წინადადება და საკმაოდ თავიდან იყო ძალიან დიდი უნდომება ხალხის და ძალიან ისა და აი ასეთივე რაღაცა სახელმწიფომ გააკეთოს დაეხმაროს აი ამ რუსეთი ხო აი მაგაზე ვიძახი დემოგრაფიული პროცესს უყურებს როგორ აი სკრუპულოზურად და დახმარება და იმ დღეს კი ვთქვი ერთი რაღაცა შვილი შეეძინა ჩემ ახლობელს და ბავშვისთვის რაღაცა პლასმასებს ვიყიდი მეთი 50 ლარი რაღაცა ესეთი სოსკასავით რა პლასმასები და ავიღე და მე შემცხარ ვარ გადამეხადა თუ როგორ ავიღებდი იმას არია გისმენთ ალო გისმენთ გამარჯობა მერთმა გაგიმარჯოთ ამის გამოსწორება როგორ შეიძლება ამას რამდენი წელია ვიძახით ბოდიში ქალბატო უცებ გეტყვით რეცეპტს აირჩიეთ ის ვისი იმედიც გაქვთ და იცით რომ წარსულში არაფერი არ უკეთებია ცუდი და არ წარსულში ცოტა უკეთესობა იყო და მომავალში უარესობა ხო და იმ ადამიანს რო აირჩევთ ვისაც ენდობით ის არ არსებობს რომ ისე გააკეთოს რომ ცუდად იყო ამიტომ ეს არის ყველაზე მაგრამ თობის საკითხი პიროვნება უნდა ავირჩიოთ ისეთი რომელსაც ვენდობით მაგრამ არიან ასეთები რა იყო გაწყდა საქართველოს თუ რატო არა არიან ძალიან კარგი ადამიანები მაგრამ ისინი არ ჩანან ვინც ეძებს ის პოულობს ქალბატონო ეს არ არის აქ ტელევიზორში გჩრიან თავის თავს და თავისიანებს და ტელევიზიაც გაყოფილი აქვს ერთადერთი ეს ტელევიზია სადაც შეიძლება ჩვენ ქართველები ასე დაყოფილები ძალიან ცუდია ეს ხელოვნურადაა ყველაფერი გაკეთებული აფხაზეთში ჩვენ რო ცხოვრობდით ჩვენ ქართველობას ვიცავდით, ენას ვიცავდით, მამულს ვიცავდით. ასე გაწეწილები კი არ ვიყავ. ჩამოვედით აფხაზეთიდან კი არ ჩამოვედით, როგორ ჩამოვედით თქვენ კარგად. იქ ვიყავით, ბოლო დღემდე იქ ვიყავით ხალხო. იცით რა არის, ხედავ გაუტანლობას, ისაძაგლი. აი აქ თბილისში განსაკუთრებით ერთმანეთს არენდობიან და აფხაზი ნათესავები იცით რას მეუბნებიან? აი ამიტომ წახვედითო თქვენ აქიდან. ყოფილიყავითო ჩვენთან ერთად თქვენ სახლებში იქნებოდითო, მაგრამ ჩემი ხმა მესმის და კარგით, მადლობთ ხალბატონო. ახლოს ხართან და იმიტომ. გასაგებია ხალბატონო, თქვენი გულის ტკივილი ჩვენც მთლიანად ვიზიარებთ თქვენს ამ წუხილს. მაგრამ რეცეპტი არსებობს ამისი რეცეპტი არსებობს მაგრამ არავის არ უნდა ამის გაკეთება თქვენც ამბობთ რომ სად ვნახო ეს ხალხიო ეხლა ეს ხალხი არ არის ის დრო ლენინის დრო რომ ქარხანა ფაბრიკებში დადიოდნენ და აგიტაციას ატარებდნენ მაგრამ მოინახება არის როგორ შეიძლება ჯობნი არ იყოს და შეუცვლელი ადამიანი არ არსებობდეს ეგეთი რამე არ არსებობს ბუნებაში უბრალოდ ესენი გეუბნებიან რომ აგერ არის ნეხვი აგერ არის ტალახი აირჩიე რომელი გინდა სხვა არჩევანი არ არის სხვა ხალხი საერთოდ ამხელა ოპოზიციური ერთობა გავაკეთეთ 12 პარტია იყო გაერთიანებული ხსენება არ იყო არსად არ ახსენებდნენ იმიტომ რომ ხალხს არ გაიგო რომ ეს კიდე არსებობს აი ესეთ რაღაცა манипуляციებს აკეთებს და თქვენ გონიათ მართლა ჩხუბობენ ერთმანეთში სულ იმაზე მართლა საუბარი და სულ საუბრობთ ხო გვაქვს ჩვენ საუბარი ხო ერთმანეთშიც რომ აი ნუ თუ აი რეალურად ხო არსებობს ის აი თვითონ ქართული ოცნება ეხლაც და არა მაშინ როცა კოხაბიტა ეხლაც სპეციალურად აკეთებს იმას რომ გამოჩნდეს და იყოს აი ეს რაღაცა ნაციონალური მოძრაობები და ეს აი სპეციალურად აკეთებს მიშას თუ არ ახსენებენ ესენი იწყებენ მიშას ხსენებას აი თქვენ წარმოგედგენა მე რამოდენიმეჯერ მომიწია მართლა წინ ტერიტორიაზე გამოვლა ნუ რეალურად არ არის რაოდენობები გასაგები
ხო ანუ კიდევ ის რომ დღეს აი საარჩევნო იმაში და აი უჩიჩხინებენ რომ ეს ამათმა მიიღონ მიიღებენ არ მიიღებენ კარგად იყვნენ რა ისინი თავიანთ იმ რაღაც გარკვეული წილი ამორჩეველი რაც აყავთ იმასაც კარგავენ ისინი კარგავენ იმ თავისი პრინციპობით ხო ჯერ იყო და ერთობა და რაღაცა გამოდიან და ეხლა ზოგი მიდის არჩევნებზე ზოგი არ მიდის ერთმანეთში აი და ამაზე აი ამ აი სანახაობას რასაც შენ ხშირად საუბრობ ხო სანახაობას ვანახებს პოლიტიკას და თავის ამათ ფონზე რა თქმა უნდა ოცნება უფრო ისე გამოიყურება რა რა თქმა უნდა ახლა და სამწუხარო ეს არის ყველაზე უფრო დიდი საფრთხე ზარია გისმენთ გამარჯობა გაგიმარჯოთ კაიტი შესამწუხაროდ ხო და აი მაზეა ზუსტად აგებული ესა უბედურება დაყვეს ქვეყანა ქოცება და ნაცება დანარჩენი არავინ არ ჭირდება არჩევნების დროს ფიქრობენ რომ მოდი ამათ შევაშინებთ იმით რომ აი ჩვენ მშვიდობა მიუნდა ეგერ მგელი მოვა ჩვენ აგერ ვართ და დავხვდებით ქაქია ჩვენ ვართ აგერ რაღაცა ტალახი და მოდი ჩვენ აგვირჩიეთ ხალხით ზოგი ბოლდება ზოგს მართლა ეშინია რომ ნაცები არ მოვიდნენ ისე არა უდგათ მაგათ გვერდები რომ მოვიდნენ ამიტომ არის რომ ფული მაგათ ხელშია გაყოფილი აქვს ყველაფერი საბანკო სისტემიდან საბანკო სასაფლაოებიც კი გაყოფილია საბანკო სამედიცინო სადაც ყველაზე მეტი ფული შედის და იშოვა შეიძლება ბიჭო აი ამ პატარა ქვეყანაში ამდენი გიპერმარკეტია მცირე ბიზნესი რო გინდოდეს გადაკლაპავენ რაღაცა ორი კაპიკი რო ოჯახში შეიტან გიპერმარკეტები რა უბედურება ვინ ვაჭრობს ამდენს რას აკეთებენ ოღონდ შენ არ შეხვიდე შიგნით და ეს რაც შევარდნაძისოს იპარეს ფულები ეს ფულები ჩადებული აქვს ეხლა ბები ამაგათისამ ეხლა სახლიდან მოიტანეს ამ კალოშებით ჩამოსულმა ხალხმა ფულები მოიპარეს ბიუჯეტში და დღეს ყველა სფერო დაკავებული არ არსებობს სფერო სადმე ჩაჯდე კი ბატონო ატარა მცირე აი თქვათ 1-5,000 რომ მიიტანო სახში არა მაგისთან სფერო იცი არ არის ფაქტიურად ან ისე არ მოგცემენ საშუალებას ან და ეს რაღაც საგადასახადო ისინი დაგახრჩობენ და რაღაცას გამოგიჩნდება კარტელური გარიგებები აქვს ბიჭო შეიძლება ყველგან ბენზინი ერთი ფასი ღირდეს ან პურს ერთი ფასი კონდეს ან იმას ყველაფერში კარტელური გარიგებებია და ვითომ საბაზრო ეკონომიკაა აი საბაზრო ხელის გადაწევა პოლიტიკაშიც და ფულშიც და ყველაფერში არის ბიზნესში და აი ბიზნესი ბარიგები არის ადრე მშვენიერად ეთქვა დღესო ბანკირები ქვიათ მევახშეები ეთქვა და მევახშეები არიან დღესაც ეს ვითომ ბიზნესმენები არიან ბარიგები ხალხს ატყუებენ, აშკარად გატყუებენ, შეიძლება ბიჭო აი რაღაცა ლარის ღირებულების 5 და 10 ლარად გაყიდო, წამლის ფასები ნახეთ. წამლის ფასები კატასტროფაა. სამედიცინო მომსახურება უფასო არ არის ხალხო უფასო. არ არის გეუბნებით დედაჩემს რაღაც კუჭზე ქონდა, აი მხელა ესა ცარცი თუ რაღაც გადააღლაპეს. რაღაც სულად გადავღე 220 ლარი გადამახდე ვეუბნე პენსიონერია დო არა ჩვენთან არ არის მაშინ თავიდან ხონდა მითხრა რომ ეს არ არის დაზღვევადი ან რაღაც 220 ლარს ეგერ ბავშვ ფეხი თითი მოტყდა რა ვიცი იმხელა ფასები გადაახდევინებს ეს არის უფასო მედიცინა წამალი რომ სიცოცხლის აი სადმე შორს ატომილი ხარ ჩემ თავზე ხო 5000 ლარი ბავშვის ოპერაცია ზამის ბავშვის ოპერაცია ხო კატასტროფა არის თან ისეთი არაფერი დიდი ოპერაცია 5000 ლარი რა უბედურება თქვათ არა გაქვს რა უნდა ქნა ადამიანი და ეს არის სოციალური ქვეყანა, ეს არის ქვეყანა, რომელიც ფიქრობს სამართლიანობაზე და აი ნუ რეალურად არ არის. იმ დღეს ახლა ტელევიზორში იყო ყური მოვკარი, უიმე რა კარგიაო იქო იპოდრომის ტერიტორიაზეო პაკისტანელები და ინდოელები თამაშობენო მას ბალახის ჰოკეის. ოპალა. და სტადიონებზეც რა კარგია რომ ხედავთ რომ ეს ბიჭო მეთქი ქართველი მაინც რომ ქართველი გამოვიდა რაღაცა გააკეთა არ ვიცი რა ჯიშის ხალხი ხართ ხალხო რა გჭირთ რა უბედურება რა
საით მივექანებით ერთი მე არ ვიცი დღეს არც ვერ გაარკვევ ლიბერალს შვაშისტ კონსერვატორს მონსერვატორს ფილარმონიას ვერავის ვერ გაარკვევ ყველაფერი ოღონდ მაკიაველის არ ყოს ისა ხალხის მოტყუება ადვილია და ხელისუფლებაში მოსვლა მაგრამ შენარჩუნება ამ შენარჩუნებისთვის ყველაფერზე მიდიან ბიჭო დედა ხო არ უნდა დადო დახლზე და სამშობლო ხო არ შეიძლება ესე ცხოვრება რა ყველა მოგვდავები ვარ თქვენ დალოცულებელ და საფლავში ჩაგაფურთხებენ მერე და წყევლაში იქნებით და კრულვაში იქნებით და ნუ აკეთებთ ამას რა არ შეიძლება ყველა ხვდება უკვე რომ ეს ხელოვნურად გაკეთებული რაღაცა კალამბურია რა არ არის რა ხო ყველა ხვდება უკვე არ არის არ შეიძლება ესე რომ ის ნაცია მერე თქვა და რაღაცას არაკეთებენ ისე როგორც ამ ოცნებას უნდა და ბიჭო უწევენ ამ ტოპკას და უწევენ და მიშაზე როგორც კი გაჩერდებდნენ არ ლაპარაკობდნენ ესენი შემოუგდებდნენ მე მგონი ეს პლაკატები რო აქვთ ეხლა ეხა თვითონ უბეჭდება ამათ შეგზავნილი ხალხია რომ არ არის გამორიცხული რომ მიშას პლაკატები გაშალონ რომ ისე მიშას მიაწებონ ყველაფერს ჩალიჩობენ ამისთვის და რა მერე შედეგი რა აი იცხოვრე შვენურად ვილები გაქვს ისა გაქვს რატომღაც ხელისუფლებაში რომ მოდიან მერე უჩნდებათ ნიჭი ბიზნესისაც ფულის შოვნისაც თვითონ არა ახლობლებს გემოვნებისაც ოჯახის წევრებს ახლობლებს უჩნდებათ სიდედრები და ისინი მილიონერები ხდებიან ნუ არ ვიცი ახლა ესე სადამდე უნდა გაქაჩოთ და უნდა იყოთ ატყუოთ ხალხს და რამდენი უნდა მოიყაროთ აი ყველა და ყველაფერი ხო კიდევ და კიდევ ირაკლი ალბათ აისევ და იცება აი ჩვენი საზოგადოების ბრალია და მივდივართ სწორედ იმამდე აი საგამომდე იმ დღემდე მივდივართ როცა ის ადამიანი უნდა შევიდეს და შემოხაზოს ის რაც თვითონ და არა ის რომ უნდა დაფიქრებული მიხვიდე უკვე რომ რა გააკეთო და ეხლა აქაც როგორ არის ეხლა ამ გარყვნილებას ხელს უწყობს აი ეს გარყვნილი ევროპა და ამერიკა რომელიც აფინანსებს ამ ყველაფერს ცუდს აფინანსებს რა აი რაც შეიძლება რომ აი მოდი შეაგინე პატრიარქს როგორც მიშას დროს იყო შეაგინე ქურდებს და ესეთ პატრიარქს შეაგინე აშენფული ეკლესია დაწყევლე აშენფული კაცობა და ადამიანობა დაწყევლე და აგინე და აშენფული გაყიდეს ეს ფული ბავშვებსაც და ახალგაზრდებს და ყველას მინდა ასე გაყიდა ქრისტე მისმა მოსწავლემ და თავი ჩამოიხჩო მე არ ეპატია რომ ისულიყო და ეთხოვა პატიება ქრისტე შეუნდობდა მაგრამ არ ვერ მივიდა იმიტომ რომ უკვე სატანის ხელში იყო და თქვენს ნუ ჩაიგდებთ ამ არ შეიძლება ცუდში აიღო ფული და ის აკეთო იმიტომ რომ ფული გაქვს აღებული არ გამოვა ესე ვერ იცხოვრებთ სინდისი ბოლოს შეგაწუხებთ და ნამოსი შეგაწუხებთ რა ვქნათ ესე იგი როგორ გინდა ადამიანს რომ ამ ტელევიზორში დაჯდე და დაჟე იმ დონემდე მივედეთ რომ აი ეს მაგალითად ავიღოთ რა ხვიჩამ ოფლი დაღვარა ივარჯიშა თავისი შრომი თავისი მითი მიაღწია ღმერთმა გაუმარჯოს და იმას აგინებ იმიტომ რომ შენ არ გითხრა რომ ფერადი კარგია და ეს მისი LGBT პროპაგანდა არ გააკეთა ვინ გეკითხება თქვენ საერთოდ თქვენ საცოდავებო რატო აკეთებთ ამას ვინ გეკითხებათ კაცი თავის შრომი და ოფლით შოულობს იმის თქვენ მეათედი ივარჯიშეთ დღედაღამე ვარჯიშობდა და მიაღწია და ღმერთმა გაუმარჯოს ისიც კარგია რომ ხელისუფლებამ დაინახა ეს და რაღაცა გვერდით უდგას ამაში როგორ შეიძლება არ დაინახო ის რომ ამ სპორტის განვითარებას აი კობახიძის ერთ-ერთი პლუსი სწორედ ის იყო რომ აი ოლიმპიადაზე იგი ურეკავდა ჩვენ გამარჯვებულებს და ულოცავდა პირდაპირ ეს არა ბაქრაც ჯილდოც კარგია სამს იმას ფაჩულიას იმას კალაძეს და ამ მედლები რო გადასცეს რა თქმა უნდა რაც კარგია ვიძახით კარგია რა თქმა უნდა რაზეა საუბარი ჩვენ დაუნახავები არა ვართ მაგრამ გული გვტკივა ჩემო კარგო ხალხო გულის ტკივილით ვამბობთ იმას რომ ეს არასწორია რასაც აკეთებენ პოლიტიკაში არ შეიძლება
ადამიანს ოჯახშიც კი უნდა ყავდეს ოპოზიცია, რომ შენ თავზე არ გახვიდე და თავხედობა არ ჩაიდუნო. ვიღაცამ უნდა გითხრას, რომ ეს არასწორი და მით უმეტეს ქვეყნის მართვაში აუცილებელია, რომ ჯანსაღი ოპოზიცია ყავდეს. მე არასდროს არ მინდა, რომ ნიჰილიზმი იყოს ქვეყანაში, იმედი დავკარგოთ, პირიქით ვიბრძოლოთ ყველანაირად საკუთარ თავშიც და ქვეყანაშიც, რომ სიკეთისკენ წავიდეს. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი, მადლობა ყურადღებისთვის. შემდეგ 4 შაბათამდე გემშვიდობებით, სიკეთით და სიყვარულით. გფარავდეთ უფალი.